ეს ავტომობილი არის მიზეზი, თუ რატომ აქვს დღეს M-ის ლოგოს წითელი და ლურჯი ფერები. BMW E9 CSL-ი, მეტსახელად ბეტმობილი. მისი შექმნა 1972 წელს გადაწყვიტეს, როდესაც დაარსდა BMW მოტორსპორტი. ასევე იმავე წელს მოლაპარაკებები მიმდინარეობდა თანამშრომლობაზე ამერიკულ ნავთობ კომპანია ტექსაკოსთან, რომლის ძირითადი ფერი გახლავთ წითელი. ამიტომ დიზაინზე მუშაობის დროს ბავარიელებმა ტრადიციულ ცის ფერს წითელიც დაუმატეს და ასე დაიბადა ფერების ეს ცნობილი კომბინაცია. მოგვიანებით ტექსაკოსთან მოლაპარაკებები ჩაიშალა, მაგრამ წითელი ფერი მაინც დატოვეს და BMW-ს ნაწილი გახდა. პირველი CSL-ი 73 წელს გამოვიდა 3.0 ვერსიით. 75 წელს კი BMW-მ გადაწყვიტა ამერიკაშიც ეცადა ბედი, ამისთვის კი ძრავის გაუმჯობესება იყო საჭირო, რის შემდეგაც მივიღეთ 3.5 ვერსია, რომელიც შემდგომში არაერთი ჩემპიონატის გამარჯვებული გახდა და BMW-ს ისტორიაშიც ოქროს ასოებით ჩაიწერა მისი სახელი.